შუადღე მშვიდობის ლიცის შესახვევი და ეს გზა, რომელიც ძალიან მძულდა და ყოველ ჯერზე იმედით ამოვდიოდი და ვფიქრობდი, რომ ეს გადასხმაც და დედა კარგად იქნებოდა. და ვფიქრობდი, რომ არასდროს არ გამოვივლედი ამ გზაზე და ბედის ირონია ეს ასახვევი სამიდანაც. ჩემი ოჯახის წევრი ძმა იყიდა სახლი აქ და თითქმის კვირაში ორჯერ მიწევს ამოსვლა. სამწუხაროდ და მახსენდება ხოლმე ფიქრები, რას ვფიქრობდი, როცა ამოვდიოდი ხოლმე და როგორ ვუწყრებოდი ღმერთს. და ესეთი ფიქრები მქონდა ხოლმე, რომ მე რატომ და მე აღმოვაჩინე, რომ მარტო არ ვიყავი. ბევრი იყო ამ ბავშვი, ძალიან ბევრი ხალხი და ცუდი ემოციები მაქვს ხოლმე. მოვიშორე ნაგადი. ნახეთ ძვირიანი სკოლები, მდიდარი ხალხი. მე ვერ ვიცხოვრობ აქ ვერასდროს, მიუხედავად იმის, რომ კომფორტულად ვიცნობ თავს ჩაკეტილ სივრცეში და ის პატარ-პატარა სახლები განგრეული არ მიშლის ნერვებს. მსოგბო მე არ მომხდეს თავში. მაინც გამიჭერდებოდა. თუმცა პატარა რომ ვიყო, ძალიან მომეწონებოდა ასეთ ეზოში ცხოვრება, სადაც შეგიძლია ჩახვიდე, ითამაშო. დედა წერს პირჩვარს შვილებს. 4 გზა წავედი. იცი რა მეკვერს? ის კი არ მეკვერს, რომ ხა ჩემ ოჯახის წევრს, ჩემ დას ვოლაგებს ახლს და ანუ ამას ჩვეულებრივ ვაკეთებ, ანუ რომც არ მქონდეს ეს კომპანია, მაინც გავაკეთებდი. აი ეს ქალები, ძალიან ბევრი ფულები რო გაქვთ. ავიც და იხირავეთ ხალხი. იმათ მაინც გავაკეთებდი. ყველა ღრიჭოში, ანუ რობოტი პილასოსი ქონდა. ხსნარები არ ქონდა, ფანჯრებზე თითებია. ნათი თურებისზე ნათი თურები. როგორ სულთქავთ. როცა ადამიანს უჭერს, მუშაობს, ოკეი, გავიგე. თუმცა მე მიჭირდა და ვმუშაობდი და მართლა ჟელეთი ვხეხავდი ხოლმე ყველაფერს. ვერ ვიტანდი ძურ ხალხს და სხვის ნივთების გაოხრებას. როცა კარგ სახლში შედიხარ, როგორ შეიძლება რომ ის გააფუჭო? არ მესმის. ტუფლები ახატა კედელზე. ანუ ერთმანეთს ესროდნენ ალბათ ტუფლებს. არ ვიცი. ძაღლი საშრობაც ჩავდი. პატარ-პატარა მონაკვეთებს გაჩვენებთ. თლიანი ჩემი სახლი, როცა გარემონტდება, მაშინ გაჩვენებთ. არ მიყვარს სადარბაზოში თუ შემოდიხარ და კიბეზე ადეხარ. იძლის დავიჭირე კადრი. ანუ კიდევ ვერ აღიქვავს კამერა. რა ვიცი. სადე კიდეთ. რა შვებოდით. მე მაგ გამოყრილი ეს ყველაფერი დავრეცხე. ვანიავებ.
კარგია მინდია. მიყვარს ესეთი დიასახლისები, გიჟდები. აი, გიჟდები. რატო უკეთებ სხვის ნივთსასე, რატო? აღარც რომელსაც სახლიდან ვარ გამოგდებული. გამოვიცვალე და გავისეირე. ეკასთან ვიყავი გემრიელად მივირთვი. ბოლოს ჩაიც დავაყოლე. სახელმწიფო სახეობები. შვილის ატყავს თუ მკითხავთ. ორივე თელავში. ასე რომ freedom. თავისუფლება. თავისუფლება ქუჩის ბოლოშია ჩემი. დიდათ არ უწუხებ ხოლმე, არ მიყვარს. დილა მშვიდობის, რა ბედნიერებაა, დილა. როცა არ აღვიძებ არავის. რა კაი ყოფილა, შაბათი კვირა იყოს ნედასულ. რა ადგები, არსად რო არ გეჩქარება, არაფრის გეგმა რო არ გაქვს დილით. ძალიან მშვიდად რომ დაისხავ ყავას. მე აბაზანაში შეხვალ. რა ჯობია ესეც დილას. ჩვენ მინდა გემრიელი ყავა. 12 ნომერია. კი ბომბივით, მაგრამ კაია. იცით როგორი ჭიქა მინდა, სულ უყურებ ხოლმე მშრალ ხიდს, ესეთი რომ ძალიან გაშლილი ფაიფურის ძველებურები. ხო და რაღაცა სახში რომ მოიტან ცოტა ნეგატივი არ შემოყვეს თქო ვისი ოჯახის რა არის თქო მაგასაც ვფიქრობ ხოლმე ხანდახან, მაგრამ მაინც მინდა. აჯიბსანდალი ბლოგის დასასრული გავაკეთოთ რაღაცნაირად შევკრათ ეს 2 დღე. მოკლედ გადავწყვიტე რომ მომეწესრიგებინა ფრჩხილები. პედიკური, მანიკური ამ ყველაფერს მე სახლში ვაკეთებ. კარგად მებანავა ყავის შემდეგ, მაგრამ აღმოჩნდა რომ დამავიწყდა. ეკასთან ვიყავი ჩასასვლელი და ვარ ველოდები ახლა როდის გამომივლის რაღაცეები უნდა გავუწმინდო. შემდეგ მქონდა შეხვედრა 3 საათზე ჩემს ორგანიზაციასთან, რომლის ბუღალტერიასაც ვაკეთებ და გადავუდა იმასაც გავუუქმე. ძალიან გავაზარბაცდი, ყველაფერი გავაუქმე დღეს. გასეირნება მინდა და დასვენება მინდა. ძალიან ბევრი კომენტარები შემოვიდა და თქვენ მოგწონთ ხოლმე ასეთი განხილვები. ვნახოთ, ეხლა რაღაცეებს შევავლე თვალი და ლიოოლ ქრისტინა ასათიანი. ქრისტი, მადლობა. კარგი დედა ხარ, მარტო უკლავდები ამ ცხოვრებისეულ თუ გზას დალოცვილი იყავი შენი ბიჭებით. უღრმესი მადლობა. კარგი დედა არ ვთვლი მე. არა. კარგი დედა ცოტა ჩემი დედა იყო. მე ვერ ვარ კარგი დედა. ნინო შეყრილაძე. რაც სწორად ვშელობ დორა ნეტა ბევრი იყოს თქვენსავითო. ნინ, უღრმესი მადლობა შენ გამოხმაურებისთვის, ასეთ შეფასებისთვის, ჩემ ადამიანებს შორის ურთიერთობა რა არის რაღაცა დოზით მიმღებლობა ან იმ აზრის, ან ერთნაირი აზრის ქონა, ხო? სწორად მსჯელობ თუ არა ეს გამოჩნდება ბოლოში. როცა რეზულტატი გვექნება ყველას, ანუ აქ ამ შემთხვევაში ჩემზე ვლაპარაკობ. ან მე ესე ვგრძნობ, მოდი ასე ვთქვათ, და როგორც ვგრძნობ ჩემი თავიდან გამომდინარე, ასე გამოვდივარ. ჩემი ზელმა კომიწერს, როგორც ყოველთვის ჭკვიანი გონიერი, ვაიმე, არ შემიძლია ზელმა შენი, ანუ თან იმდენს მიწერ ხოლმე, რომ ცოტაც და დავიჯერებ და თავში ამივარდება, გოიმივით. საღად მოეზროვნე, რა რთულია ყველას აუხსნა და მიახვედრო სიმართლე, მაგრამ ესაა ცხოვრება. ასეთებიც არიან და ისეთებიც. შენ ხარ უმაგრესი დედა, სიყვარული და უკარგესი, საყვარელი და უკარგესი ადამიანი. შეგნება გაქვს უმაღლეს დონეზე და აი ასე, ხო? რაზეც შენ საუბარობ, ეგ ხდება ბევრ ოჯახში. მეც გავიარე, გადაივლის ყველაფერი ჩემო, ლამაზ წარმატებულ დორა.
ხალხო ნახეთ როგორი ეკრანი მაქვს, არის ფიქრობთ რომ კითხვა არის, არ ვიცი, ძალიან კარგად ვიცი კითხვა. ზოგს მღვდლის ცოლი მოსწონს და ზოგს მღვდელი, ამაზე არ ვდაობთ. მაგრამ ის მომენტი რომ წინა ვიდეოშიც თქვი და ახლაც განმეორდები მე თუ რაიმე ზოგად პრობლემას ვამბობ, ეს ზოგადია რა, ისეთია, ოღონდ მე ძალიან მიპრობლემდება. ანუ მე შეიძლება ნასკირო დამიგდოს ნიკოლოზმა, მაგაზე მთელი ერთი კვირა მოშხამული ვიყო. მარინა ხუბულავა. მარინა როგორ შემაყარე თავი ამ ძალიან ლამაზმა და საყვარელმა გოგომა, ხალხო უღრმესი მადლობა. შეიძლება მე ხო მაქვს ესეთი ძალიან მაგარი რამ, რომ ბედნიერება არ უნდა გაითავისო. თორე ეგრევე თავში გივარდება და ძალიან ცუდად ვლინდება ადამიანზე. როცა ბედნიერი ხარ, დაფრინავ, ძალიან ზემოთ ხარ და ბევრ შეცდომას უშვებს. ამიტომ ნუ მაბედნიერებთ ესე ნამეტანი. ნინო ბერიაშვილი 92-71. ჩემო კარგო სილამაზე, განათლება, ადამიანობა, ყველაფერი ერთადაა შერწყმული, შენში მინდა იყო ბედნიერი უფალმა დაგლოცოსო. ნინო, არ ვიცი. სიტყვები არ მაქვს მე საპასუხო. ანუ იმდენად მეფერებით, რომ ამის იქით კიდე ცოტა ვეღარ უპოულობ რა უნდა გითხრათ, მაგრამ თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ, ახლა ჩემს გულში რა ხდება. როგორ ფუთფუთებთ ყველა ერთად ამდენი გოგოები. ნინო ხარხელი 71-74. გამარჯობა დორა საყვარელო, მეც ბიჭის დედა ვარ. გამოვიარ თინეიჯერობის ხანა, უფალს მადლობებს უძღვნა, რომ სწორედ ეკლესიურად ცხოვრება მამარი და ბევრი მოსალოდნელი პრობლემა. 10 წლიდან გავუშვი ტაძარში, ოღონდ გულში დიდი შიში, რომ საერო ცხოვრებაზე უარი არ ეთქვა. საბედნიეროდ დღეს უკერკესი ბიჭი მყავს. მართლა საამაყო, ღმერთო ყველა დედას დაულოცე შვილები. დორა შენ საუკეთესო დედა და ადამიანი ხარ, ღმერთი თქვენსკენ. კი ბატონო. ცოტა ისეთი თემაა ნინო, რომელზეც გამიჭირდება სწორად აზრის ჩამოყალიბება და გამოთქმა. მე ვარ დედა, რომელიც შვილებს არაფერს არ აძალებს. კი არა და ასე ხელაღებითაც არ ვურჩევ. ეხლა მოდი შევეხოთ ამ თემას და ძალიან მიყვარს ხოლმე ამ თემის ჩემ ტვინში გადახარშვა. ნიკოლოზი დაყავდა ეკლესიაში, ძალიან კარგი მეგობარი მყავდა და მყავს, რა თქმა უნდა, უბრალოდ რაღაცა დროის უქონლობის გამო მაშინ კარის მეზობლები ვიყავით. ძალიან ეკლესიური და ესეთი ბავშვი იყო, რომელიც წირვალოცვებზე, ზიარებებზე დაყავდა ნიკოლოზი. ეს იყო ჩემთვის ძალიან საამაყო. ყოველ შემთხვევაში ნიკოლოზი ასე გაიზარდა. შემდეგ იყო ის, რომ პირველ კლასში როცა მივიდა ნიკო ბაგრატიონის სახელობის საერო სკოლა ლიცეუმში, სადაც რელიგია იყო ზეაღმატებით ხარისხში. ანუ დილა იწყებოდა ლოცვით, მამავი იყო ერთ-ერთი დამფუძნებელი თუ დამფუძნებლის მეგობარი, მოკლედ თავის მინუსი და პლუსიც ჰქონდა ამ სკოლას. ნიკოლოზი ძალიან ჩართული იყო, მოსწონდა ეს ყველაფერი, ხო, აი მერე სად გაწყდა, ვერ გეტყვით. ანუ აქ არ არის ტელეფონები, აქ არ არის ამდენი ინფორმაცია, ჩემი აზრით. თუ ამდენი ინფორმაცია და ბევრი რაღაცეები გვაქვს, ტვინიც ჩვენს შემდეგ თაობას სხვანაირად აქვს მოწყობილი. მე ესე აღვიქვავ, ეს ჩემი პირადი აზრია. გაქრა ისე, რომ რწმენის დამოკიდებულება ის სადღაც 10 წლის ასაკში, რომ როცა მე შევდიოდი ტაძარში, ნიკა არ მომყვებოდა. როცა მე ვანთებდი სანთელს, ნიკა არ ანთებდა. ნიკა პირჯვარს არ იწერდა და ეს გაგრძელდა ხალხო ძალიან დიდხანს. არ იცოდა რა უნდა ეწამა, რა უნდა გაეკეთებინა. მე მის ცხოვრებაში მოხდა ის, რომ მისი ერთ-ერთი საუკეთესო მეგობარი, ესე ღრმად და კარგად მე როგორც მომწონს, ისე ჩაერთო ეკლესიურ ცხოვრებაში, დადიოდა წირვალოცვებზე, ინახავდა მარხვას და ცოტა დაინტერესდა. ცოტა და დაიწყო კითხვა.
მაგრამ ამ ყველაფერმა ის არ შეცვალა, რომ ნიკოლოზი ეკლესია ტაძარში შესულიყო და სანთელი აენთო სამწუხაროდ. შემდეგ იყო ესეთი რამ. ანუ ეს პერიოდი ჩემთვის იყო ტრაგედია, დიდი ტრაგედია, იმიტომ რომ მე ჯვრის გარეშე მე მაქვს ესეთი თვით დაჯერება, თვით შთაგონება, ღმერთთან გარიგება დავარქვათ, რომ მე ჯვარს ბანაობის დროსაც არ ვიხსნი. როცა რაიმე მიჭირს ესევე ისევ ხოლმე, მუჩი მიჭირავს და ანუ ჩემი დამოკიდებულებები იმდენად მგონია რომ ჯვარს რომ მოვიხსნი, აბსოლუტურად დაუცველი და შიშველი ვარ. აი იმდენად სხვა ადამიანი ვარ, რომ ხო და ანუ მე ესეთი წარმოდგენით ჩემ შვილს ჯვარი ვერ გავუკეთე. შემდეგ პოლიპეპის ოპერაცია რო გავიკეთეთ, შარშან ნინო გამოვიღე ნათლობის ჯვარი, ყველაზე პატარა ოქროსი და ვუთხარი, რომ შენ თუ ამას არ გაიკეთებ. სანამ შენ ნარკოში იქნები, ნარკოზიდან რო გამხვალ, დედა არ გეყოლება. ძალიან გაოცებულმა შემომხედა, უკვე ჩემსკენ იყო გადმობირებული, უკვე ღმერთისკენ იყო. როცა ჯვარი გიკეთია და ატარებ, სხვანაირად ფიქრობ, სხვანაირად აღიქვა ყველაფერს. ანუ თითქოს თუ სადმე დაგავიწყო და გახსენებს რა, ანუ შენთან არის. გავუკეთე მარყუჟი თუ ყულფი თუ ანუ მოკლედ ავაც ეს ჯვარი და ვდგავარ ასე. ანუ უყურეთ მე ვარ დედა, რომელიც ძალით ვერ გავუკეთებ ჯვარს. ხო და თავი რო გამომიწია. იქ განათდა და მივხვდი რომ ღმერთით ისევ ეს ყველაფერი უკან დაბრუნდა. მის მერე ნიკოლოს ჯვარი არ მოუხსნია. დადის ტაძარში, ვერ გეტყვით რომ წირვა-ლოცვას ესწრება, მაგრამ ზუსტად მინახია რომ ძალიან გულმხურვალი ლოცულობს. და ვასწავლე ესეთი რამ, რომ როცა თამაშზე შედიხარ და გეშინია. ასე მოიკიდე მეთქი ხელი, ანუ ჩემი ემოცია გავაზიარე რა და უთხარი ღმერთს რომ შენთან ერთად იყოს თქო. ხო და ესა დანერგა თუ როგორ თქვა მოკლედ რა. ანუ არ არსებობს თამაშის დაწყება პირჯვრის გადაწერის გარეშე, არ არსებობს მისთვის ესეთი მნიშვნელოვანი რამეები, რომ არ იყოს. რაც შეეხება მარხვას, მე თვითონ ვერ ვმარხულობ და ძალიან მინდა რომ 4 შაბათ-პარასკევი დავიწყო ეხლა და რაღაცა დიდ მარხვას შევუდგე. ხო, არ ვიცი როგორ მევალიქამდე. ესე ძალით ვერ გავაკეთებდი, ანუ მე მოხარული ვარ თქვენი შეძლებით, მაგრამ მერწმუნეთ რომ იქ ბავშვის მონდომებად ძალიან დიდი იყო. მე 10 წლის ათეისტობამდე მისული ჩემი შვილი ტაძარში გამეგზავნა, იქიდან მივიღებდი საოცარ თუ დამოკიდებულებას. მაგ აღმოაჩინე საინტერესო ვლოგი იყო, საჭირო რაღაცები, მეც არ მიყვარს კოზეთ რომ მოიღებენ და ალბათ ისევ მოიხმარენ გამოგადგილ. ეს წინა ვიდეოზე იყო. როგორ სწორად ფიქრობ ოლიკო და გადმოსცემ ამ ყველაფერს ჩემო თბილო გოგო. შენი ყურება და მოსმენა მოქმედებს მექანიკურად, ეგრევე ირთვება ტურბო. ნამდვილი ხარ. დადებითი მიყვარხარ გულში, ამეც მიყვარხარ ოლიკო. თან მართლა ძალიან მიყვარხარ და შენს კომენტარს ყოველთვის ესე განსაკუთრებით ველოდები, ხომ განასხვა გოგოებისაც არ ველოდები, მაგრამ ხო ესეთი მნიშვნელოვანი ადამიანი ხარ. ნანა ნადარეიშვილი. დორიკო, ძალიან მართალი გოგო ხარ, სამართლიანი, მე მომწონს ეგ თვისებები შენში საუკეთესო დედა ხარ. ნანიკო, მადლობა, უღრმესი. ნონა თოდაძე. ჩემს თვალში უმაგრეს დედა ხარ და უმაგრეს შვილები ყავს, და რა ღმერთმა ბედნიერი და გახარებული გამყოფოს. მთელი ცხოვრება, აბა რა, პატარა რამეს თუ ვიტყვით და ვიწუწუნებ შვილებზე, ეს იმას არ ნიშნავს, რომ კარგები არ არიან, ასეთი კარგები არიან, მადლობა უფალს, მეც კარგად ვიხარისე, გაიხარე დორაო. ეს შვილს რომ იცვლი და ის ნონა. მეც კარგად ვიხარისე. ფიქრიკო.
ჩემი ფიქრი ყო ეს. რა ამაზონი, რის ტრენდიოზი, რა თემუს ამანათი. Unboxing-ი სუპერი, მართლა ნაყოფიერი პროდუქტია, დორე შენთან ერთად მეც მიხარია ძალიან ადამიანებს რომ შეგვიძლია ერთმანეთის სიხარულის და ბედნიერების გაზიარება, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ადამიანის ჩემთვის. არ მიყვარს ბოღმა და შურიანი ადამიანები არასდროს. ქალბატონი ელენე არის, რომელიც კობა მიმინოშვილის სახელით წერს მეუღლის აკაუნტია, მგონი ჩემი დავითის კლასელის ბებო, რომელიც არ ცხოვრობს საქართველოში და ასე შორიდან გვეფერება ხოლმე. დილამშვიდობისა მზიან ხალისიან და ნაყოფიერ დღეს გისურვებთ. ელენე, უღრმესი მადლობა მეც. რუსუდან ჭაბაშვილი. საყვარელი გოგო ხარ დორაო. ხო ეს როგორ მაგ დაგულებულები და დატოვებულები. თეა ჩუჩუ. აუ თეა ჭედავ შესახელზე და გვარზე. კუჩუა, რატომ მომდის ესე? შვენიერია დორა, ვაიმე რამდენი ვიცინე. ხელის და ფეხიც რომ ჩაყვათო. გიждები შენზე, ხო, რაღაცა ეგეთი წარმოდგენა მაქვს ადამიანებზე. ცუდი. ლეილიკო გიორგელაშვილი ლეილა არის ჩემი უსაყვარლესი ადამიანი ერთ-ერთ თაგანი თქვენთაგანი დორიკო საყვარელო ჩემი შვილიშვილებიც ასე არიან საყვარელო ორივე ბიჭი ახლა უფროს შვილიშვილი გვემზადება სამსაგაში და იძულებულია მეორეც მასე დაალაგდება საყვარელო ნელ-ნელა ყველაფერი ჯანმრთელობას გისურვებო მე არ ვამზადებ ნიკოლოს და ახლა ძალიან მარტივად დავხსნე რატომ არ ვამზადებ შარშან ვიხდიდი თვეში 700 ლარს სამსაგანში. რეზულტატი რა იყო? ჩემი ფულის ყრა. უბრალოდ ერთ-ერთმა მასწავლებელმა მითხრა და ამირეკა და მითხრა რომ ძალიან ტყუილად იხდი, არ აინტერესებს განა უჭკუა ბავშვიაო. ანუ იქაც სკოლაში წასვლის პრობლემები ვთქონდა. რა მე დღეს არ წავალ, გადავდებ, გადმოვდებ და არ ვამზადებ. იქამდე არ მოვამზადებ, სანამ არ შემოხვეწება. ესეთი ხანდახან რაღაცები ვიცი ხოლმე, თუმცა ეხა მათემატიკა ჩავსვით. ნანა ასათიანი, უმაგრესი დედა, ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. რა თქმა უნდა, ღმერთვის მადლით, ნანიკო სხვანაირად ვერც წარმომიდგენია ჩემი ცხოვრება. ლედი ვარდანიძე, უსაყვარლესი გოგო ხარ დორაო. მადლობა, ხალხო, მადლობები. ქეთი მჭადლიშვილი, უსაყვარლესი გოგო ხარო. ქეთო, მადლობელი. ნინო გოგოტიშვილი, თქვენ ნამდვილი ადამიანი საჩუქარი ხართ მაყურებლისთვისო. აუ გული მიჩუყდება ხოლმე ეს რაღაცებზე. უღრმესი მადლობა თუ თქვენ თვლით რომ მე თქვენთვის რაიმეს წარმოვადგენ ეს ჩემთვის არა ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე დიდი როგორც ოლიკო იყო და ტურბო და ვცდილობ ხოლმე რომ ხას განწყობაც რო არ მქონდეს, მაინც მოვიდე და ხო ხედავთ როგორ ხშირად მოვდივარ და როგორ სულ თქვენთან ვარ და როგორი ჩართულობები მაქვს. მადო ბეგიაშვილი, ვაიმე რა კარგი იყო წარმოვიდგინე ხელი ჩაყვეს ფეხიცო. ქრისტინა ასათიანი. ეხდორიკო როგორ მესმის შენი მე ყოველ დღე სტრესით მაქვს ჩემი თინეიჯერი ბიჭი ძალიან მანერვულობს ასეთი სტრესული დღეები მაქვს ახრთულია ხო? სამწუხაროდ ყველაფერი გადაიulis დარწმუნებული ვარ ქრისტი დაგვინდებიან დაალაგდებიან და საუკეთესო კაცები იქნებიან ნინაკო ძალიან მაგარი გოგო ხარ ბევრი წარმატებაში აი რაღაცნაირი ხარ რომ არ თამაშობ არ მსახიობობ უბრალო ხარ ხო რა ვიცი ხალხს გონია რომ ვიტყლერჭები ხოლმე და ამ დროს ესეთი გატყლერჭული ვარ ეს თითო და ვარ ესეთი ხალხო მე მაგ აღუქო საიდან მაგ ეს ძალიან გატყლარჭულობის ამბავი, იმიტომ რომ ჩემმა დედიკომ და მამიკომ ძალიან გვიან შექმნეს ოჯახი. მაშინ 26 წელი გვიანი იყო. 6 წელი მელოდნენ, 6 წელიწადში გავჩდი მე. შესაბამისად არ გამივლია, პირდაპირ გავირბინე. ამსვავდნენ ძირს. ტუტრუცანა ვიყავი და დღემდე ესე ვარ. ვიღაცა უკაცრავად წავედი მოვედი ხო და
იცით, შეიძლება გაჭედოს ახლა ჩემო ტელეფონმა და თუ ვერ დავასრულებ ჩემთვის მნიშვნელოვანი კომენტარების და თქვენი მოფერების საკითხვას, მაშინ მეორე ნაწილი იქნება. ნათია მაისურაძე სიამოვნებით გიყურებო. მშვენიერიაო, ნონა თოდაძე გვიწერს, თამარ ჩიჩუა რა კარგიაო. ჩემი ირინა მიწერს, დორა ნიკო მიყვარხართო. ოლიკო გვიწერს, რაღაცები რო წამოვიღე სახლიდან, ანაზღაურება რომ მქონდა საინტერესო. რა სიცოცხლე ხარ დორა, ჩემო სიცოცხლე დიდხან სიცოცხლეა, ჩემს ნერვებ დაპუტულ დღის ბოლოს თქო, მაგრამ სადაც რო დავხედა, ღამის 2:30 მოკლედ დაწოლამდე მაინც გამაღიმე, შენი უმორით პატარა ბავშვით უყურებდი პაკეტებს მინდოდა არ დამთავრებულიყო, ჩემი ფუსფუსა და ქალობა უტკბილი ძილი მშვიდობას ეხარო, დილა გაგვითენდეს მე და შენ და ადამიანებსო. გულნაზი სოიანი. თელავიდა რატომ გადმოიყვანა თბილისშიო? ეს დიდი ამბავია გულნაზი, ძალიან დიდი თხრობა მომიწევს, ვერ ჩავეტოვი, რატო გადავიყვანე, უნდა იცოდე და მე რატო გადმოვიყვანე, იმიტომ გადმოვიყვანე, რომ შვილმა დედასთან უნდა იცხოვროს. და თელავში მე ვიხდიდი ქირას და შესაბამისად ორი ქირა ძალიან ბევრი იყო. ეკაჭეტაშვილი კურკუმა ქათმის სუფს უხდება და ჯინჯერი ცოტა პილპილით დორიკო. მადლობა. ნინი qualification. დღეს საქართველოში ისეთი სკოლა და მასწავლებლები არიან, არაფერს ცდილობენ, რომ ბავშვებს სკოლაში სიარული უხაროდეთ. კომუნისტური აჩრდილი ისევე თითქმის ყოველ სკოლაში მასწავლებლები ბავშვებს არ ემეგობრებიან, აგრესიულები არიან, არსებობენ კარგი მასწავლებლებიც, რა თქმა უნდა. მაგრამ უმეტესობა არის ქოცი და არჩენების გამყალბებელი. იმათ რა მორალი და სინდის უნდა მოთხოვოთ. ასე რატომ მეგონა რომ ნიკოლოზ უკვე სრულწლოვანი და სტუდენტი იყო, არ ვიციო. ნინი ძალიან აპოლიტიკური ვარ. ჩემთვის სულ ერთია მასწავლებელი ქოცია, ნაცია, ათეისტია, მუსლიმია, არც რელიგია მაინტერესებს, არაფერს არ ვუყურებ და პოლიტიკას ხო განსაკუთრებით. იმდენად აპოლიტიკური ვარ, რომ ანუ ჩემთან ეგ განხილვის თემა არ არის არასდროს. მეორე მასწავლებელი გეთანხმები რომ უნდა იყოს ან კარგი მასწავლებელი ან არა არ არიან. ანუ არ აქვს მნიშვნელობა ვინ რას აყალბებს თუ ვერ აყალბებს. მასწავლებლებს რამის გაყალბება რო შეეძლოთ, თავიანთ დიპლომებს გაიყალბებდნენ და გამოცდებს გაიყალბებდნენ თავისას, რომ ხელფასი აეწიოთ. უკარგესი დედა და ადამიანი ხარ დორიკო. ნეტავი ყველა ასეთი იყოს, მე გოგო მყავს და არც ჩემთვის არის მარტივიო, რა სიზამო. კოცნი და გეფერები თეაო, თეაკო. მეც კოცნი და გეფერები ბევრს. მე თურქეთში ვარ და ვიცანი მაგენი ყველა ოქეთი ლეშკაშელი გვიწერს. ოქეთობა შენ იცნობდი ყველას. მეც ვიცანი, იმიტომ რომ თურსაში მეც დავდივარ ხოლმე. სხვა ისეთი რა არის? ხო, ფაქტიურად ჩავიკითხე ყველა, თუ გამომრჩით მაპატიეთ, არა ჩვენებს ჩემი ტელეფონი. ხო, წავედი ახლა მე. ეგასთან ვიყავი, უკვე მოვედი, რაღაცაში დავეხმარე, გავაუქმე შეხვედრა და ეხლა ჭუპი-ჭუპი მინდა, მე ცოტა ხანი დაძინება, მოკლედ საქმეები მაქვს, წავედი.